საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილქნეტი. მოგესალმებით, ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა არის Il de Fransi და კაპეტინგების სამეფო. თქვენ უკვე იცით 853 წლის ვერდენის ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც ფრანკთა ერთ-ერთი გამორჩეული მეფის კარლოს დიდის მემკვიდრეებმა ფრანკთა სამეფო სამნაწილად გაიყეს და ისწორედ დასავლეთ ფრანკთა სამეფოს ტერიტორიაზე საფუძველი ჩაეყარა საფრანგეთის სამეფოს. მისი პირველი მეფე იყო შარლ მელოტად წოდებული და იგი კაროლინგების დინასტიას მიეკუთვნებოდა. შარლ მელოტი საკმაოდ სუსტი მართველი იყო. მის წინააღმდეგ ხშირად გამოდიოდნენ გრაფები, ჰერცოგები, ბარონები. ეს უკანასკნელი კი თავის ხელისუფლებას დათმობებით, ლოიალური პოლიტიკით გაჭირვებით ახორციელებდა. თუმცა საბოლოოდ მეათე საუკუნისათვის უკვე დაიწყო კაროლინგების მართველობის დასრულება საფრანგეთში. ეს ის პერიოდი არის, როდესაც ჩრდილოეთ საფრანგეთის საზღვრებს თავს ესხმიან ნორმანები, ვიკინგები და იწყებენ ადგილობრივი მაცხოვრებლების შევიწროებას და ძარცვას. ვიკინგების წინააღმდეგ ბრძოლაში კი განსაკუთრებით დაწინაურდა პარიზის ჰერცოგები კაპეტინგები. და 987 წელს ფრანგმა დიდებულებმა თავიანთ კრებაზე მეფეთ აერჩიეს პარიზის ჰერცოგი კაპეტინგების აგვარეულოს წარმომადგენელი ჰიუგო იგივე კაპეტი. ამით დასრულდა საფრანგეთში კაროლინგების მართველობა და საფუძველი ჩაეყარა კაპეტინგების დინასტიას. საკმაოდ მცირე იყო სამეფო დომენი, იგივე სამეფო მამული ამ დროისათვის. ხშირ შემთხვევაში იგი ჰერცოგებისა და გრაფების მამულებსაც კი ჩამორჩებოდა თავისი სიდიდით. ჰიუგო კაპეტის დომენს ეწოდებოდა Il de Fransi, იგივე საფრანგეთის კუნძული და სწორედ ეს სახელი დაედო საფუძვლად დასავლეთ ფრანკთა სამეფოს საფუძველზე შექმნილ საფრანგეთის სახელმწიფოს. ჰიუგო კაპეტი არ იყო ძლიერი მართველი და საერთოდ პირველ ეტაპზე კაპეტინგები შედარებით უფრო სუსტი მართველობით გამოირჩეოდნენ, ვინაიდან მათ არ ემორჩილებოდნენ გრაფები, ჰერცოგები, არ აღიარებდნენ ქვეყნის უზენაეს მართველად. ფეოდალურ არისტოკრატიას მიაჩნდა, რომ კაპეტინგები და საერთოდ მეფეები წარმოადგენდნენ პირველს, მხოლოდ პირველს თანასწორთა შორის. თუმცა მე-12 საუკუნიდან უკვე იწყება კაპეტინგების საკმაოდ ძლიერი მართველობა ქვეყანაში. მე-12 საუკუნის შუა პერიოდში უკვე მეფობს ლუი მე-6, ლუი მე-7 და აი ამ დროისთვის განსაკუთრებით დაწინაურდა მონასტერ სენ-დენის აბატი სიუჟე, რომელიც ცნობილი იყო თავისი განსაკუთრებული აზროვნებით, ნოვატორული იდეებით, თავისი თქვა პატრიოტიზმით და სიუჟე დაინიშნა ლუი მე-6-ს და ლუი მე-7-ის მრჩეველად. ეს უკანასკნელი კაპეტინგ მეფეებს ურჩევდნენ, რომ ესეთი ლიბერალური პოლიტიკის ნაცვლად უფრო მყარი, უფრო აგრესიული პოლიტიკა ეწარმოებინან ურჩი ფეოდალების წინააღმდეგ და სამეფო ხელისუფლების გამტკიცებისათვის ბრძოლაში ძირითადად დაყრდნობოდნენ დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენლებს, მოქალაქეებს და წვრილ რაინდობას. გარდა ამისა, მიუთითებდა კაპეტინგებს, რომ აუცილებელი იყო ქვეყანაში უფრო ქმედითი ეკონომიკური რეფორმები, რომელიც უფრო მეტად ხელშეუწყობდა მრეწველობის განვითარებას, ვაჭრების, ხელოსნების მდგომარეობას მნიშვნელოვნად გაუმჯობესებდა ქვეყანაში და საერთოდ საფინანსო რეფორმებისკენაც მოუწოდებდა ლუი მე-6-ს და ლუი მე-7-ესაც. ლუი მე-7-ის მართველობის დროს დაიწყო უკვე კაპეტინგების დომენის გაფართოება. ამ უკანასკნელმა იქორწინა იმ დროისთვის საფრანგეთში ერთ-ერთ ყველაზე დიდ აკვიტანიის საჰერცოგოს მართველის ასულზე, ალიონორაზე. თქვენ შეგიძლიათ რუკაზე ნახოთ აკვიტანიის საჰერცოგო და სწორედ ეს ტერიტორია შემოუერთა ლუი მე-7-მ თავის სამეფო დომენს. თუმცა რამდენიმე წლის შემდეგ ეჭვიანობის ნიადაგზე დაცილდა ეს წყვილი ერთმანეთს, ამით ისარგებლა ინგლისის პლანტაგენეტმა მეფე ჰენრი მეორემ და ახლა მან მოიყვანა ელეანორა აკვიტანიელი ცოლად და ასე ჩაეგდო ხელთ ინგლისის პლანტაგენეტმა მეფემ საფრანგეთის ტერიტორიაზე ერთ-ერთი თვალსაჩინო უდიდესი საჰერცოგო აკვიტანიისა.
სწორედ ამ დროიდან მოყოლებული იწყება კაპეტინგ მეფეებსა და პლანტაგენეტ ინგლისელ მეფეებს შორის დაპირისპირება და ბრძოლა საფრანგეთში არსებული მიწებისათვის. ლუი მეშვიდის შვილი ფილიპე მეორე ითვალისწინებს აბატის სიუჟეტს რჩევებს. Იგი აძლიერებს ვაჭართა წრეს, ასევე ხელოსნებს და საერთოდ მოქალაქეებს, მათ მნიშვნელოვნად უმსუბუქებს ცხოვრებისა და შრომის პირობებს, ანუ თავის მოკავშირედ იხდის ამ სოციალურ კლასს და შესაბამისად მათგან იღებს სერიოზულ სამხედრო და ფინანსურ დახმარებას. შეძლო ფილიპე მეორემ დროებით მაინც თავის მოწინააღმდეგე ფეოდალური ძალების დამარცხება და უფრო მეტიც, მან დაიწყო ქვეყნის ტერიტორიის გაფართოებისათვის ბრძოლა და 1214 წელს ინგლისის მეფე ჯონ უმიწაწყლოს დაამარცხა და მთელი რიგი ტერიტორიები, რომელიც აქამდე პლანტაგენეტ მეფეებს ეკუთვნოდათ საფრანგეთში, უკან დაიბრუნა, თუმცა აკვიტანია მაინც რჩებოდა პლანტაგენეტების ხელში. ფილიპე მეორეს მიერ აღებული საკმაოდ აქტიური, აგრესიული საგარეო კურსი განავრცო მისმა მემკვიდრემ, მისმა შვილიშვილმა, ლუი მეცხრემ, წმინდანად წოდებულმა. ამ უკანასკნელმა შეძლო ინგლისელების კიდევ ერთხელ დამარცხება და 1259 წლის პარიზის ზავის საფუძველზე აიძულა ინგლისის მართველები ვარი ეთქვა საფრანგეთში არსებულ მათ მიწებზე და უფრო მეტიც ინგლისის მეფეებმა აღიარეს ლუი მეცხრეს უზენაესობა, იგივე საფრანგეთის უზენაესობა ინგლისზე. ლუი მეცხრე გამორჩეული იყო ევროპის მონარქებს შორის თავისი ღვთისმოსავობით, თავისი სამართლიანობითა და ქველმოქმედებით. მას კათოლიკურმა ეკლესიამ იგი წმინდანად შერაცხა და მე მინდა თქვენ წაგიკითხოთ, შემორჩენილი არის ჩვენამდე ლუი მეცხრე წმინდას დარიგება თავისშვილების მიმართ და კარგად რომ განსაზღვროთ თუ რატო იყო ეს პიროვნება და ეს მონარქი ესეთი ღირებული კათოლიკური ეკლესიისათვის. ამაზე ჩვენ დაგვეხმარება აი მისი ჩანაწერები. მოდით ნახოთ რა წერს თავისშვილებს ლუი მეცხრე. საყვარელო შვილო, პირველი, რაც შენ ჩემგა უნდა იცოდე, აღიმსოს შენი გული ღვთისადმი უსაზღვრო სიყვარულით. ამის გარეშე არ არსებობს ხსნა. უფრთხილდი, არ მოიმოქმედო რაიმე მისთვის მიუღებელი. თუ ღმერთი შენ რაიმე განსაცდელს მოგივლენს, შეხვდი მას მშვიდად და მოთმინებით და გახსოვდეს, რომ ის შენ დაიმსახურე და რომ ყველაფერი შენ სასიკეთოდ ხდება. თუ ღმერთი შენ მოგცემს კეთილდღეობას, თავმდაბლად შესწირე მას მადლობა. ეს შენს კეთილდღეობას ემსახურება, რათა არ გახდე ამპარტავანი. ხშირად თქვი აღსარება უფლის წინაშე და მოძღვრად გონიერი ადამიანები აერჩიე, რომელთაც შეუძლიათ მოქცენ რჩევა დარიგება თუ როგორ უნდა მოიქცე და რას უნდა მოერიდო. შენ ისე უნდა მოიქცე და ისე უნდა გეჭიროს თავი, რომ შენს მოძღვრებსა და მეგობრებს მოურიდებლად შეეძლოთ შენი გაკიცხვა და მიგი თვითონ შენ შეცდომებზე. წირვას მოუსმინე გულითა და ტაძარში ნუგაერთობი საუბრებითა და დათვალიერებით. ილოცე ღვთის წინაშე მთელი შენი გულით და მთელი შენი გონებით. იყავი გულკეთილი და მოწყალე ღარიბებისა და დაჩაგრულების მიმართ. თანაგრძნობით იყავი მათთან და დაეხმარე მათ რამდენადაც შეგიძლია. შეეცადე ირგვლივ შემოიკრიბო კეთილგონიერი ადამიანები. ეს იქნება სასულიერო თუ საერო პირები. ხშირად დაეკითხე მათ, ცუდ ადამიანებს გაეცალე. შეიყვარე სიკეთე და შეიძულე ბოროტება. იყავი მტკიცე და სამართლიანი. ლუი მეცხრეს შემდეგ კაპეტინგების დინასტიის კიდევ ერთი თვალსაჩინო და საკმაოდ წარმატებული მართველი გახლდათ ფილიპე მეოთხე ლამაზი. მან კიდე უფრო მეტად განამტკიცა სამფო ხელისუფლება, კაპეტინგების მართველობა და მნიშვნელოვნად გააფართოვა თავის ქვეყნის ტერიტორიები. კერძოდ, პირველ რიგში მან გააფართოვა თავისი სამეფო დომენი, რომელსაც შემოუერთა, მოდით ნახოთ რუკა, შამპანიის ოლქი, ლიონის ოლქი, ქალაქ ლიონით, შემოერთა სამეფო ნავარა, მაგრამ განსაკუთრებით რთული გამოდგა ფილიპე მეოთხე ლამაზისათვის ბრძოლა ფლანდრიისათვის. თქვენ შეგიძლიათ იხილოთ ფლანდრიაც რუკაზე და მან მხოლოდ და მხოლოდ ფლანდრიის დასავლეთ ნაწილის შემოერთება შესძლო. ამ დროისათვის კაპეტინგების სამეფო ჩრდილოეთით აღწევდა ლამანშის სრუტემდე და ჩრდილოეთის ზღვამდე. ასევე მნიშვნელოვნად გაფართოებული იყო სამხრეთითაც მისი
ტერიტორიები. განსაკუთრებით საყურადღებოა ფილიპე მეოთხე ლამაზისა და პაპ ბონიფაციოს მერვეს დაპირისპირება. Ამ დროისათვის ფრანგული ეკლესია ექვემდებარებოდა რომის კათოლიკურ ეკლესიას და ქვეყანაში არსებული ყველა საეკლესიო გადასახადი მთლიანად უფრო სწორად ძირითადი ნაწილი მიდიოდა რომის პაპის ხაზინაში. არადა ჩვენ ნახეთ, რომ ფილიპე მეოთხე ლამაზი აქტიურად ეწეოდა აქტიურ საგარეო პოლიტიკას, იგი იბრძოდა ქვეყნის ტერიტორიების გაფართოებისთვის, ეს კიდევ საკმაოდ დიდ ფინანსურ ხარჯებს მოითხოვდა და ფილიპე მეოთხე ლამაზმა გასცა განკარგულება, რომ აღარ დაეშვათ ქვეყნიდან შემოსული საეკლესიო გადასახადების გადინება რომის პაპის სასარგებლოდ. ამან კი გამოიწვია ბონიფაციუსის უარყოფითი რეაქცია, მან მაშინვე შეადგინა წერილი ბულა, რომლითაც ემუქრებოდა ფილიპე მეოთხე ლამაზ ანათემით, იგივე დაწყევლით. ფილიპე მეოთხე ლამაზმა 1302 წელს მოიწვია სამივე წოდების საზოგადოების წარმომადგენლების, სამღვდელოების, თავადაზნაურობის და მოქალაქეების. Da აი ამ შეკრებას ეწოდა გენერალური შტატები. გენერალურ შტატებს უნდა გამოეხატათ თავისი პოზიცია მეფესა და პაპ შორის არსებულ კონფლიქტთან დაკავშირებით და სამივე წოდებამ დაიჭირა ფილიპე მეოთხე ლამაზის საფრანგეთის მეფის პოზიცია. Სწორედ 1302 წლიდან საფუძველი ჩაეყარა საფრანგეთში უმაღლეს წოდებრივ წარმომადგენლობით ორგანოს არსებობას გენერალურ შტატებს. Უფრო გასაგები რო იყოს, ეს არის იდენტური თანამედროვე პარლამენტისა. Სწორედ ამ დროიდან მოყოლებული უკვე საფრანგეთის მეფეებისთვის ჩვეულებრივ მოვლენად იქცა ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით გენერალური შტატების მოწვევა. Საბოლოო ჯამში ეს კონფლიქტი პაპსა და ფილიპე მეოთხე ლამაზ შორის დასრულდა იმით, რომ ამ კონფლიქტს შეეწირა ბონიფაციუს მერვე. მოახერხა ფილიპე მეოთხე ლამაზმა და თავად ფრანგი ეპისკოპოსი დანიშნა, კერძოდ კლიმენტი მეხუთე რომის პაპად, თუმცა კლიმენტი მეხუთე თავის რეზიდენციად უკვე აღარ აერჩია რომი, იგი გადავიდა ქალაქ ავინიონში, სადაც რეალურად იგი ფილიპე მეოთხე ლამაზის კონტროლის ქვეშ იმყოფებოდა და მისი გავლენის ქვეშ იმყოფებოდა და სწორედ აქედან მომდინარეობს ტერმინი ავინიონის ტყვეობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, აი ამ დროისათვის, ანუ ფილიპე მეოთხემ შეძლო, რომ თავის გავლენისადმი დაექვემდებარებინა თავად რომის პაპის ძალაუფლება. Მოდით თვალი გადავალოთ ჩვენს მიერ ახსნილ მასალას, გავიხსენოთ, რომ ვერდენის ხელშეკრულების შემდეგ საფუძველი ჩაეყარა დასავლეთ ფრანკთა სამეფოს ტერიტორიაზე საფრანგეთის სამეფოს, რომლის პირველი მეფეთ პირობითად ითვლება შარლ მელოტი კაროლინგი, თუმცა კაროლინგებმა მხოლოდ მეათე საუკუნის დასასრულამდე შეძლეს ქვეყნის ხელისუფლების შენარჩუნება. 1987 წელს უკვე ფრანგი დიდებულები თავიანთ მეფედ ნიშნავენ კაპეტინგების დინასტიის წარმომადგენელს, იუგო კაპეტს, რომელიც გახდათ პარიზის ჰერცოგი, და ის სწორედ იუგო კაპეტის დომენს, იგივე მამულს ეწოდებოდა ილ დე ფრანსი საფრანგეთის კუნძული და აქედან წარმოიშვა თვითონ სახელწოდება ახალ სახელმწიფოსი საფრანგეთი. მე-12 საუკუნიდან ძლიერდება კაპეტინგების მართველობა, განსაკუთრებით თქვენ ყურადღება შევაჩერე ფილიპე მეორეზე, რომელმაც დაამარცხა ინგლისელები, კერძო ჯონ უმიწაწყლო პლანტაგენეთთა დინასტიიდან და აიძულა ინგლისელები ვარი ეთქვა საფრანგეთში არსებულ მათ ტერიტორიებზე. Ხოლო განსაკუთრებით გამოირჩევა კაპეტინგების დინასტიიდან ლუი მე-9 წმინდანაწოდებულის მართველობა, რომელმაც თავის მართველობის დროს შეძლო ის, რომ ინგლისის მეფეებმა მისი უზენაესობა ცნეს და ლუი მე-9-ის დროს საგრძნობლად გაფართოვდა ფრანკთა სამეფოს ტერიტორია, იგი ჩრდილოეთით ლა-მანშის სრუტემდე და ატლანტიკის ოკეანემდე აღწევდა. ფილიპე მეოთხე ლამაზის მოღვაწეობა კი განსაკუთრებით გამორჩეოდა სკანდალებითა და ძლევამოსილი ბრძოლებით სამეფო გაფართოვებისათვის. მან შემოიერთა შამპანია, ლიონი, ნავარია, ფლანდრიის ნაწილი და ამავდროულად მოახერხა რომის პაპებთან
კონფლიქტში გამარჯვება, პირობითად შეიძლება გამარჯვება უწოდოთ, როდესაც მასთან ჭიდილში დამარცხდა ბონიფაციუს მერვე, ხოლო რომის პაპად კი დაინიშნა ფილიპე მეოთხესათვის მისაღები პიროვნება, ეს იყო კლიმენტი მეხუთე და სწორედ ფილიპე მეოთხეს მოღვაწეობით მთელი 70 წლის განმავლობაში გაგრძელდა პაპების ავინიონის ტყვეობა. ანუ ქალაქ ავინიონში გადავიდა პაპების რეზიდენცია აი ამ პერიოდისათვის. სწორედ ფილიპე მეოთხე ლამაზის დროს 1302 წელს საფუძველი ჩაეყარა საფრანგეთში უმაღლეს წარმომადგენლობითი ორგანოს არსებობას. ეს უდაოდ უდიდესი მოვლენა იყო მთელი ევროპის ისტორიაში. ეს იყო მართლა ძალზე დემოკრატიული მოვლენა, ვინაიდან მეფის პარალელურად ქვეყნის მნიშვნელოვან საკითხებს წყვეტდა სამივე წოდების საზოგადოება, სამღვდელოება, თავადაზნაურობა და მოქალაქეებიც. და ის სწორედ 1302 წლის შემდეგ უკვე საფრანგეთში იქცა ტრადიციად მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით გენერალური შტატების მოწვევა. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.